Şef tomar ikneba tuvekli tomak, makurubata şoris mraha tariyan her bu pismo paru. Ul şemat kivrevi, romlepsa tvirisiz dinamuelta gamoçena mekranze, muagona am gundis rogorc mihcev, ise zarumate blugani gasuri zvis sezonshi. Zalc dinamuelebi droze şoudgnet, satuknet mecadineobas. Amasdan dakavşirebit çveni kino korrespondenti etria gundis upros mtsudnels, sportis damsakhurebul Oskar Gaius Dedelavas. Მდინარე წლის სეზონი ფეხბურთში უფრო დაძაბული და საინტერესო იქნება. გარდა ესერე კავშირის პირველობისა, რომელიც 31 მარტს დაიწყება, ჩატარდება არაერთი საერთაშორისო მატჩი. ჩვენი კოლექტივი მთელი მონდომებით ემზადება ახალი სეზონისათვის და იმომოწევნეთ, რომ მოხდება ჩვენი ქვეყნის უძლიერესი გუნდების პირველ ხუთეულში. სხვა დანარჩენს, როგორც იტყვიან, გვიჩვენებს Ուստի դա մուրեզանի։ Դայի, ոստատեպի վարջիշով։ Վարջիշով են գումոտքին է, դա ուզարելով։ Գարդա սպեծիալուրի ծղթնիսա, տեկնիկուրի իլերթեպի սատույս է բազե, գումչի դիդի մուշաոբամ իմ դինարովց, մոտամաշետա ովոմ խրի պիզիկուրի մոմզադեպի սամագլերի սատույս։ Իմեդիա, Թբիլիսիս դինամոս ոստատի պեղորտելեմ, მომავალ სეზონში გაამართლებენ თავის მრავალრიცხოვან გულშემატკივართან დობას და როგორც საბჭოთა კავშირის პირველობაზე, ისე საერთაშორისო მატჩებში მოიპოვებენ მაღალ წარმატებებს. აი, კვლავ ვხედავთ მინდორზე თბილისის დინამოს ოსტატ ფეხბურთელებს. დღეს სპეციალური საწვრთნელი თამაშია. უფროსი მწვრთნელი გაიოს ჯეჯელავა კიდევ ერთხელ უხსნის ამოცანას მოთამაშეებს. Მაგრამ რატომ რწყავენ მინდორს ასე გულმოდგინეთ თამაშის წინ? ფეხბურთის მოყვარულნი ადვილად მიხვდებიან ამის მიზეს. მათ კარგად ახსოვთ, რომ თბილისის დინამოელები სუსტად თამაშობენ წვიმიან ამინჩ. საჭიროა წვრთნა ტექნიკის ათვისებაზე გართულებულ პირობებში. და როგორც ხედავთ, თამაშის პირობები მართლაც საკმაოდ რთულია. Ძელს დინამოელებს რამდენიმე კალენდარული მატჩი აქვთ ჩასატარებელი მოსკოვში სექტემბერსა და ოქტომბერში. აი რატომ გამოიყურება დღეს ასე უჩვეულოდ დინამოელთა საწვრთნელი ბაზა დიღომში. ასეთი ორიგინალური შხაპით დაამთავრა თამაში მეკარე კოტრიკაძემ.